მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. ნოემბრის მოახლოებასთან ერთად საზოგადოებაში ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით მოლოდინები დიდია. რას ფიქრობს ოზურგეთის მოსახლეობა თემასთან დაკავშირებით? ნახეთ ჩვენი გამოკითხვა. როგორ ფიქრობთ, მოგცემენ თუ არა ევროკავშირის? უნდა მოგცემენ და აუცილებლად მოგცემენ. აიაცლებს ხალხს და არა მთავრობას. საზოგადოებას აძლევს ევროკავშირი სტატუსს. Халхис мешвеობით, დიდი ძალის მეშვეობით მოგცემენ. Халხსია დამოკიდებულა, მგონი გავიმარჯვეთ ეს ხალხის საზოგადოება, რომელიც ფიქრობს ევროკავშირიდან აღდა შეგვიშვებენ. თქვენი აზრით მოგცემენ სტატუსს? Უნდა მოგცენ. Და რატომ? Რატომ ფიქრობდა? გეკუთვნის ალბათ. Андей цвалевис შემდეგ. Молодინი ყველაფერი кай მაქვს ევროპაში, თავისუფლება მეტი და სიტყვის თავისუფლება დაწყებული ყველაფერი. საერთოდ არ ვიცი რა ხდება მაგის შესახებ. ვერ გეთქვი. შესახებ არ ხმარია გარანტი. არა, სენ. კანდიდატის სტატუსი რომ მიიღე, მე ერთი 10 წელიწადი უნდა რომ მიიღონ ევროკავშირში და რა აზრი აქვს ხოლმე? მოგცემენ ყველა კანდიდატს? არა, მგონია. და რატომ? იმიტომ რომ ისეა წყობა განწყობილი რომ სახელმწიფოს მიმართ რომ არ ამგონია ევროკავშირის ფუნქცია ჩვენ, იმიტომ რომ რა ვიცი, მისითი არეულობა ქვეყანაში. ამათი იმედი არავის არ გვაქვს. ძალა თქვენი პრემიერ-მინისტრი და ძალიან ბევრს მოძრაობს და იმა ფიქრობს რომ მოგცემენო და რა, აბა რა ვიცი, აბა. ანუ თქვენ თავრობის მოლოდინს მოგცემენ? გონიასია. უნდა მოგცემთ. და რატომ? იმიტომ რომ ფიქრობ და 30 წელი წყლოთ ქვეყანა. ამ ცხოვრებაში მოვდივარ მეც 99 წელს მე 99 წელს ხრაბლიც მეც ვიყავი მაგის მომწერ და 92 წელს ვარ და დღემდე ველოდები ევროკავშირს და გვინდა ჩვენ ევროპაში შესვლა და ევროპელები ვარ და ვიცით ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ კი მაგ ონონი ნახავს რომ მოგცემ და რატომ რატომ ფიქრობ ასეა ჩვენი მთავრობა დადის ხელშეკრულებებს და იმას აკეთებს და აბათ მაგას თორდი უჯერე სხვას ის უნდა უჯერე. ერთი მხრივ კი, ერთი მხრივ არა რა, ჩემი აზრი ასე იქნება, იმიტომ რომ ევროპაში მე ვიყავი მე თვითონ და იმას ვიტყვი რომ ევროპაში სულ სხვანაირად არის ყველაფერი, აქ როგორც არის ისე მაინც ვერ იქნება. იმიტომ რომ რა ვიცი, ჯერ ეს პირველი ხელფასებიდან დავიწყოთ, მე რა ვიცი რა, ანუ როგორო გითხრათ ახლა ადამიანის უფლებები. ჩემი აზრით მოგცემენ, რადგან დღეს დღეისობით ბევრი ადამიანი მუშაობს ამ თემაზე, რომ მივახციოთ, რომ მოგცენ ელემენტარულად, ანუ ვიყოთ კანდიდატი ევროკავშირის. დღეს მასწავლებლის ეროვნული დღეა. ოზურგეთში უამრავი გამორჩეულად კარგი პედაგოგია. ამჯერად ერთ-ერთ მათგანს თია ასიეშვილს გაგაცნობთ. თია ასიეშვილი 18 წელია გაბრიელ ეპისკოპოსის სახელობის სამრევლო სკოლაში სიტყვიერების პედაგოგია. გამარჯობათ. გამარჯობათ. 18 წელია თია ასიეშვილი წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსის სკოლაში მშობლიურ ენას ასწავლის. შვიდი გაწონასწორებული, მაღალი ინტელექტის მქონე ახალგაზრდა ქალბატონი, რომელმაც პროფესია დიდი ფიქრის შემდეგ აირჩია. ოჯახური ტრადიცია გააგრძელა და ამასთანავე ბავშვობის ოცნება აისრულა. ჩემი ოჯახის, ასე ვთქვათ, ტრადიციები ასე ყველაზე ახლოს იყო მასწავლებლობასთან, რომ დავიწყო დიდი ბებია ბაბუიდან. ასე ვთქვათ, მასწავლები არიან სხვადასხვა პროფესიის და ვთქვათ, ჰუმანიტარები უფრო მეტად, ფილოლოგები. Да, амитомაც ვერ ვიტყვი, რომ ეს იყო შემთხვევით. პირველივე კლასიდანაც შემთთვის ერთ-ერთი საუკეთესო და საყვარელი თამაში იყო მასწავლებლობა. თია ასიეშვილი ამბობს, რომ სკოლას და მასწავლებელს წარმატებულად კარგი მოსწავლე ხდის. თითოეულ მოსწავლეს პედაგოგისგან ინდივიდუალური მიდგომა სჭირდება. ფიქრობს, რომ ასეთი მიდგომები ყველა რეფორმაზე დიდია. უხარია, რომ მისი სკოლა ამ პრინციპის ერთგულია. სამი ავტორიზაცია გავიარეთ, ასე ვთქვათ, ჩემი მონაწილეობით. ეს არის სკოლა, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა გაიარა ავტორიზაცია, როგორც კერძო სკოლის, ასე ვთქვათ, სტატუსის მქონე. და ასე ვთქვათ, ვცდილობთ, რომ ერთმანეთს დავეხმაროთ იმ ახალი რეფორმების, აი ყველა სიახლის
ასე ვთქვათ, მორგებაში. Რამენაირად ისე მოვერგოთ, მაგრამ მე ჩემი სათქმელი მაინც მინდა თქვა გავაჟღერო შეიძლება ესე მოკრძალებულად მინდა წარმოვაჩინო ჩემი სათქმელი, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ ყველანაირ რეფორმაზე წინ დგას ინდივიდუალიზმი მასწავლებლის, რომელსაც კარნახობს თითოეული კლასი და თითოეული მოსწავლე. პროფესიონალიზმი, პასუხისმგებლობა, წიგნიერება, მუდმივად ძიების პროცესში ყოფნა და მოსწავლის სიყვარული. ესაა თია ასეიშვილისგან მზა რეცეპტი კარგ მასწავლებლად შედგომისა. აქვე დარდობს და ამბობს, რომ პედაგოგის პროფესიას გაახალგაზრდავება სჭირდება. უდიდესი პასუხისმგებლობა, სიტყვიერების პედაგოგობა. ახალს ალბათ ჩვენ ვერაფერს ვიტყვით, მაგრამ როგორ მივაწოდოთ მოსწავლეს ქართული სიტყვის სიდიადე, ალბათ მეტილად არის მაინც ჩვენზე დამოკიდებული. როგორ გახდეს, აი მთავარი პრიორიტეტები ჩვენთვის არის, რა თქმა უნდა, სიტყვიერებაც არის, წიგნიერება და ამ მიმართულებით მასწავლებელი ძალიან ბევრს უნდა შრომობდეს, შეიძლება ყველაფერი გადაწიოს გვერდით, მაგრამ წიგნიერებასა და ამ სიტყვის მადლის, ასე ვთქვათ, გადაცემას, ამას გვერდს ვერ აულის. უდიდესი პასუხისმგებლობა, მუდმივი ძიების პროცესი აქაც, უნდა გაახალგაზრდავდეს მასწავლებლის პროფესიაც და მასწავლებლის დამსახურებაც, რომელსაც დაუგროვებია უდიდესი გამოცდილება, უნდა პატივს მივაგებდეთ აუცილებლად. გვიმხელს, რომ ხანდახან დაღლისა და იმედგაცრუებისა მაინც დიდი ხიბლი აქვს მასწავლებლობას. როცა მოსწავლის გაცისკორონებულ თვალებს ხედავს, იქ ყველაფერი ავიწყდება და ბავშვებისგან მიღებულ გულწრფელ სიყვარულს მათ ორმაგად უბრუნებს. ხან შეიძლება ძალიან დავიღალო, შეიძლება რაღაც ისეთი რაღაც მოხდეს, ხომ, რადგანაც ვამბობთ, რომ ბევრია ახალი ხდება, ხო, თითოეულ გაკვეთილზე. ხანდახან არის იმედგაცრუებაც, მაგრამ იმდენად დიდი ხიბლი ახლავს, თუნდაც იმ წამიერი ბედნიერების, რომელიც მოსწავლის, ასე ვთქვათ, თვალებს შეიძლება ამოიკითხოთ. ცოტა ემოციურად გამახსენდა ეს ბედნიერების ცოტა. ახლავს ძალიან დიდი ბედნიერება, როდესაც ხედავ გაცისკრონებულ თვალებს მოსწავლეებისა და სიყვარულს, გულწრფელ სიყვარულს. ალბათ ბავშვები არიან ყველაზე გულწრფელები და ამ სიყვარულსაც ისინი გამოხატავენ და ჩვენ უნდა დაუბრუნოთ ეს სიყვარული და ზუსტად ამ სიყვარულს ერთობა გვაგრძნობინებს თავს ბედნიერად. საშემოდგომო ზეიმი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ნომერ მეორე საბავშვო ბაღში ბავშვების, მასწავლებლებისა და მშობლების ჩართულობით გაიმართა. აი ახლა შემოდგომა. ჩვენ ავიღეთ მოსავალი და ბევრი საქმე გვაქვს, ძალიან ბევრი. სიმინდის კალო, ცხელი ფელამუში და ჯანჯუხა, სიმინდის ნადი და ნალია, ბოსტნეული სუფრა. ოზურგეთის ნომერ მეორე საბავშვო ბაღში შემოდგომის სურათი ცოცხლად წარმოადგინეს და ირგვლივ სასიამოვნო სურნელი დაატრიალეს. საშემოდგომო სამუშაოები ბაღის ახალგაზრდელებმა, პედაგოგებთან და მშობლებთან ერთად შეასრულეს და ბევრი იმხიარულეს. ბავშვებს არც შინაური ფრინველების დაპურება დავიწყებიათ მოწეული მოსავლით. პატარა გოგო ბიჭებმა ფოთლებიც ააფრიალეს და სასიამოვნო ცეკვაც შემოგთავაზეს. ოჩახი ბავშვები დღის ბოლოს პედაგოგებმა პოპკორნით დააჯილდოვეს. დღეს 3-4 წლიანთა ჯგუფმა, ვარსკვლავებმა წარმოადგინეს პროექტი სიმინდი. ბავშვების ინტერესებზე აგებული იყო ეს პროექტი. ჩართული იყვნენ მშობლები არამარტო რესურსით, როგორც ხედავთ, საქმიანობითაც ბავშვებთან ერთად საქმიანობენ. უბედნიერესი დღე ვაჩუქეთ ჩვენს ბავშვებს დღეს და ჩვენ ეს ძალიან გვიხარია. მოხარული ვარ დღევანდელი დღით. ბავშვები ძალიან ჩაერთენ, ჩვენ გავაკეთეთ სვინი სხვა ბავშვებმა. კალო გააკეთეს, აი ძალიან ბედნიერები ვართ, ესეთი აქტივობები ხშირად უნდა ჩატარდეს და მადლობა ნატო მასწავლებას ესეთი კარგი აქტივობებისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 5 პირი დააგავა. რომელი საათისკენ შევძლებთ, რომ მოუყაროთ თავი, რომ ეს ტელეფონთან იყოს რა სვიაზე ჩვენთან, მე ვისი სახელითაც ვარ მოსული. კაუჩი, მე ვივადექი ბათუმელ ბიზნესმენებს რა იქა და იქიდან ჩვენმა ძმებმა მთხოვეს რა,
მენა იმათი აზრით მივედი. ვიცოდი იქ ვისგან ვიყავ მოსული და რა გადაწყვეტილებით უნდა მელაპარაკა, რეშენია გამოტანილია უკვე. დავაკისრე რა, რაც იყო გადასახდელი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ორგანიზებულ დანაშაულებთან ბრძოლის მთავარი სამართლოს თანამშრომლებმა გენერალურ პროკურატურასთან ერთად კომპლექსურად ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოსამართლის განჩინების საფუძველზე თბილისსა და ბათუმში ქურდული სამყაროს წევრობისთვის მიმართვის, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერისა და ჯგუფურად ჩადენილი ძალადობის ბრალდებით 5 პირი დააკავეს. დანაშაულები 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. მე ვარ სალომე ძინძიბაძე, ამერიკის საზღვაო ძალების სეილორი. 5 წლის წინ რო ვინმეს ეთქვა, რომ შენ ამერიკის ჯარში იმსახურებ, ორ შვილს გაზრდი და ამერიკაში იცხოვრებ დამოუკიდებლად, ალბათ არ დავიჯერებდი და ვეტყოდი, რომ ეგ არ მოხდება. მაგრამ ამერიკამ დამარწმუნა იმაში, რომ აქ ქალი კაცი არ არჩევენ. თანასწორია. 31 წლის სალომე პირველი ქართველი ქალია, ვინც ამერიკის საზღვაო ძალებში გაწევრიანდა. იდეა, რომელიც ქმრის მიხეილ სუთიძისგან წამოვიდა, ჯერ წარმოუდგენელი რამ, შემდეგ კი ცხოვრების მიზანი გახდა. ამერიკული ჯარი პირველ რიგში გაძლევს იმ პიროვნულ სიძლიერეს, რაც შეიძლება როგორც ჩვეულებრივ მოქალაქემ ვერ მიიღო და გაყალიბებს როგორც ნამდვილ ძლიერ ამერიკელ მოქალაქეს. ეს იყო ჩემთვის პრიორიტეტი, ჩემი თავის განვითარება. სამომავლო ცხოვრებას აქ გეგმავს მე და ჩემი ოჯახი, ამიტომ მნიშვნელოვანი იყო ის ბენეფიტები, რასაც ამერიკის ჯარი გვაძლევს სწავლის და განვითარების მხრივ და კარიერის მხრივ და ასევე ჩემი შვილების მომავლისთვის. მინდა გამოვცადო, მინდა ვცადო ყველა ის შესაძლებლობა, რაც ამერიკულ ცხოვრებას და ამერიკულ მომავალს ეხება. გადაწყვეტილება მარტივი არ ყოფილა. ფიზიკური სტრესის გარდა ოჯახს ფსიქოლოგიური გამოწვევების გადალახვაც დასჭირდა. 2 წლის სესილისა და 5 წლის ალექსანდრასთვის, რომლებიც პირველად დარჩნენ თვეების განმავლობაში დედის გარეშე, მამას უწევდა იმის ახსნა, რატომ არ შეეძლოთ დედის ნახვა. დენის სირთულე წამოვიდა დრო და დრო. აი, ერთი საღამო იყო. პირველად მიცა სიცხე სესილის და არ ვიცი რა უნდა გავაკეთო, შოკში ვარ. და იქ ბებოებს ურეკავ, სალოს დედას ურეკავ, დედაჩებს ურეკავ. აი, რა უკნა სიცხე, აგ რა გავაკეთო და ძალიან შოკში ვიყავ. რთული იყო ყოველ დღე, იმიტომ რომ სესილი სულ დედასთან იყო, დედის გაზრდილი იყო, სულ ერთად იყვნენ და ყოველ საღამოს მოთხოვნა და ზღაპრის მოყოლა, რომ დედა ძალიან მალე დაბრუნდებოდა, რთული იყო ძალიან. ძალიან რთული. საწყისი სამხედრო მომზადების ბანაკში ყოფნისას სალომეს ოჯახის წევრების ნახვის უფლება მხოლოდ შეზღუდული დროით ჰქონდა. მისი ქმარი იხსენებს, რომ ხშირად სალომეს სანახავად მისულებს უკან მის უნახავად გაბრუნებაც უხდებოდათ. სალომე ამბობს, რომ სირთულეების გადალახვა სწორედ ოჯახის მხარდაჭერით და ამერიკელი კოლეგების დახმარებით შეძლო. ყველაზე მთავარი პრობლემა რაც იყო, სხვა ქვეყანაში გაზრდილი, სხვა წესებზე, სხვა შეხედულებებით გაზრდილი ქართველი გოგოსთვის ძალიან რთულია. შეეჯიბრო, ესე რომ ვთქვა, და გაუწიო კონკურენცია ამერიკელ მოქალაქეებს და ჯარისკაცებს. ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი პრობლემა, მაგრამ მიმიღეს როგორც ქართველი გოგო, უკვე ქართველ ამერიკელი, ესე რომ ვთქვა, ჯორჯენ ამერიკენს მიძახიან და თვლი, რომ ეს პრობლემა გადავლახე. მათ მე მიმიღეს. ამერიკის ჯარი სამხედროებს უფასო განათლების მიღების საშუალებასაც აძლევს. იმის მიხედვით ჯარისკაცებს რა ინტერესები აქვთ მათ და მათი ოჯახის წევრებს უფლება აქვთ, რომ სასურველ პროფესიას დაეუფლონ ან ცოდნა გაიღრმავონ. შეგიძლია აერჩიო ახალი პროფესია და იმის სწავლა დაიწყო თავიდან, ან გაყვე იმ პროფესიას, რაც გაქვს. მე საქართველოში დავამთავრე ეკონომიკური ფაკულტეტი ფინანსების განხრით და იგივე სამსახური ავირჩიე, აქ და ვაპირებ, რომ მაგისტრის პროგრამა გავიარო. 2 წლის შემდეგ სავალდებულო არის 2 წელი მსახურო ამერიკის ჯარში და შემდეგ შეგიძლია აერჩიო სასწავლო პროგრამა. სესილი და ალექსანდრა დედის დატვირთულ რეჟიმს უკვე მიჩვეულები არიან. მეტიც, ახლა ორივეს დედასავით ჯარისკაცობა სურს. სესილი. ხა.
რაგაცვია? ჯარის ჟაკეტი. ჯარის ჟაკეტი? რაგაცვია ჯარის ჟაკეტი? ჟაკეტის თავი ის ჯარის გაგრინდა თავი. სალომეს კი საკუთარი კარიერის გარდა სურს, რომ გზის გაკვალვაში სხვა ქართველებსაც დაეხმაროს და ამბობს, რომ ამერიკის ჯარი ამ მიმართულებით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და შესაძლებლობებით სავსეა. მარიამ უგრეხელიძე, ამერიკის ხმა, ვირჯინია ბიჩი. ეს გახდა ჩემხელთარსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.